თუთხმეტი თოთხმეტი დღე და არა გვაქვს არაფერი არავინ არაფერს კლავას არ გვაქვს ჩვენ მივედით იმაში აქეა ატეში მივედი და გვითხრეს მუშები არ აყვა ყველა გავანთავისუფლეთ იმიტომ ხელფას არ აძლევენ ხელფას გონი ჯიბაში ბიჯი ჯიბავენ და არაფერი არ აქვს ამ და მე არ ვიცი როგორ ვქნათ კარგი გადამხდელები ვარ და არაფერს დრო არ დაგვიგვიანებია 30 ლარინი პაკეტი გვიყიდა ერთი თვე ჩვენ ნახევარ თუ შეგეძლო ეს მადლობა გითხარი თუ და რატო რისთვის რატო არ ვიცი არ ვიცით როდის იქნება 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 არ იქნება ესეც არ ვიცით თუ იყვიან მაგალითად აი ამ რიცხვიდან იქნებაო შეიძლება კიდე მოვისმინოთ გაიგეთ მაგრამ ასეთი რამეც არ ჩანს ეს კაბელები დიდი კაბელი ტევადობის კაბელი ამ არხით მიდის ის არხები არის განადგურებული ეხლა შეცვლა რომ მოგინდეს ტრასა უნდა გადათხარო ის უნდა შეარემონტო თვითონ ეს არხები და მეორე უნდა გამოცვალო კაბელები ხო და ეხლა არხი ის შეკეთება და შერემონტება კილომეტრ ნახევარზე და 2 კილომეტრზე ლომით და სამი თანამშრომლით ცოტა დღეს 21 საუკუნეში არარეალურია ხო მაგრამ როცა კომპანიას არანაირი შეფერხება არ აქვს აბონენტებისგან ანუ ვიხდით ყოველთვის დროს და ეს უნდა მოხდეს კომპანიისგან გადაწყვეტილების მიღება ვიღაცასთან ხელშეკრულების გაფორმება ვისაც ეს ტექნიკა გააჩნია და ამის არხების შეკეთება შემდეგ ეს თანამშრომლები კი გააკეთებენ კაბელშეცვლან რა პრობლემაა კაბელსაც გამოყოფენ მაგრამ კაბელი დღეს რო გამოყონ მაინც არ გააკეთებ დრო სჭირდება და ეს დრო არ ვიცი ახლა სანამ გაიწელება არავინ არ იცის 1 თვე 2 თვე 1 წელი და 1 წელი არ გაგრძელდება. არა, 1 წელი არ გაგრძელდება.